კრიმინალი იყო, არის და იქნება. აი რა უნდა გაკეთდეს პრევენციისთვის? პრევენციისთვის, აი პირველ რიგში რომ მიიღეს ნარკოტიკებზე, მსუბუქ ნარკოტიკებზე კანონი, რომ დართეს ნება. აი იქიდან დაიწყო კრიმინალის მომატება. ამიტომ რა უნდა გააკეთონ? უნდა აკრძალონ საერთოდ ნარკოტიკი, არც მსუბუქი და არც მძიმე. იქნება ნორმალურად ყველაფერი. რა ვიცი, ხდება, როგორ არ ხდება, დანაშაულებები ხდება, მაგრამ მომატებაც რა იგივე ფორმით როგორც იყო, ალბათ, მეტნაკლებად. ეს ქვეყანა საქართველო არც აყოფილა ნორმალურ წყობაში და არც იქნება. რატო? იმიტომ რომ აბა ვინა პატრონი ვინ არის საქართველოს? ვინ არის? კრიმინალს რა მოსპობს ქვეყანაზე, როგორც ცარებელაც ვერ გაწყვეტა ბალას. რა ვიცი, მე მგონი ცოტა შემცირებულია ფიქრობა ესე. მაინც მუდმივად არა, მაგრამ მაინც შემცირებულია კრიმინალი. როგორ ფიქრობთ, რა არ გაიზარდა? ძირითადად აი რა სახის დანაშაულები არის, რა გვესმის? რა ვიცი, ძალიან ბევრი ფაქტორი არის, რა ვიცი. რა გითხრათ. თითქმის ყველა სფეროშია გაზრდილი კრიმინალი. რა ვიცი, შვილო, ყველა დროში ხდება ყველაფერი, მეტნაკლებად კი არის ახლა და მე მგონი რომ ამოიფხვრება ეს ყველაფერი, რა წინ არ გაუსწროთ მოვლენებს.